გამარჯობათ, მეგობრებო. მაინტერესებს როგორ დავკარგოთ კაცი 10 წუთში. ნუ თქვენიანაც მაინტერესებს, რა თქმა უნდა. მე გეტყვით პირადად, რომ ასე შეგვიძლია დაკარგოთ. თუ ეტყვი კაცს, რომ გიყვარს, რომ მასზე გიждდები, რა თქმა უნდა, დაიკარგება. თუ მოთხოვ მანქანა მიყიდიან რაღაცა, ნუ ზოგიერთი ცოტაოდენი ფული საკმარისია, რა თქმა უნდა, ეგრევე დაიკარგება. ან თუ იქნება იზად მეტად ემოციური, რომ ის ძალიან მოგწონს და მის გარეშე ცხოვრებაც არ შეგიძლია, რა თქმა უნდა, მაგასაც ვერ გაუძლებს და დაიკარგება. კი, უნდა იყოს რაღაც ზედ მეტად ემოციურები, უფრო რაღაც მგრძნობიარეები და რა თქმა უნდა, ეს არ უყვართ მამაკაცებს და დაიკარგებიან. და მაინტერესებს თქვენი აზრი. მომწერეთ ზუსტად ამ ვიდეოს ხომ მოთმიცებულ ლინკზე არის ჩემი გვერდი და მესიჯად მომწერეთ თქვენი აზრი. როგორ დავკარგოთ კაცი 10 წუთში? ძალიან საინტერესოა.